Ეგეოსის ზღვაში სატვირთო გემი სტელა ჩაიძირა გემზე ქართველი მეზღვაურები იმყოფებოდნენ ინფორმაციას საგარეო საქმეთა სამინისტრო ადასტურებს. როგორც საბერძნეთის სანაპირო დაცვის სამსახური აცხადებს, კუნძულ კარპატოსთან ჩაძირული გემიდან ხუთი ქართველი მეზღვაური გადაარჩინეს. დაკარგულია გემის კაპიტანი. კუნძულ როდოსთან ჩაიძირა გემი, რომლის ეკიპაჟის შემადგენლობაში შედიოდა ექვსი პიროვნება, ექვსი საქართველოს მოქალაქე. ხუთი პიროვნება იმყოფება კუნძულ როდოსზე, მათ გაიარეს სამედიცინო შემოწმება, რაც ეხება ექსპირს. იგი დაკარგულად იწვება და ამ ეტაპზე მიმდინარეობს მისი სამძებრო სამუშაოები. ეს ის ინფორმაცია, რაც ამ ეტაპზე შეგიძლია მოგეწონოს.